დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის ინიციატივით ქუთაისში ჟურნალისტებისთვის ლექცია-სემინარი გაიმართა. თამბაქოს კონტროლის ალიანსის ხელმძღვანელმა გიორგი ბახტურიძემ მედიის წარმომადგენლებს თამბაქოს მავნებლობის შესახებ ესაუბრა. შეხვედრის მიზანი საზოგადოების ინფორმირებულობა იყო, თუ რა ზიანს აყენებს გარემოს ნიკოტინი და რა რეგულაციები უნდა იყოს მიღებული ხელისუფლებისგან თამბაქოსთან დაკავშირებით. ტრენინგი არის მნიშვნელოვანი, რადგან საზოგადოებას მივაწოდოთ სწორი ინფორმაცია, თუ რამდენად მავნე არის სიგარეტი და კონკრეტულად თამბაქო ადამიანების ჯანმრთელობისთვის და განსაკუთრებით მოზარდებისთვის, რომლებსაც საკმაოდ დიდი და ხშირი შეხება აქვთ თამბაქოსთან და მის რეკლამებთან, რომელიც ახალგაზრდები სამომავლოდ არიან პოტენციური მწევლები და ზუსტად ის რეკლამები გათვლილი არის ამ მოზარდებზე. და ალბათ მნიშვნელოვანი არის ჩვენ ჟურნალისტებმა უშუალოდ მშობლებს და მოზარდებს მივაწოდოთ ის ინფორმაცია, რომ რაც შეიძლება ნაკლებად მიიღონ თამბაქო და თავი შეიკავონ, ასე რომ ვთქვათ, ნიკოტინის მიღებისგან. ნებისმიერ ინფორმაცია მედიისთვის მნიშვნელოვანი არის, მით უმეტეს ისეთ ტიპის ინფორმაცია, რომელიც შეეხება თამბაქოს მოხმარებას და კონტროლს საქართველოში, სამწუხაროდ ქვეყანაში, მიუხედავად იმისა, რომ არსებობს კანონები, არ ხდება მისი შესაბამისად აღსრულება, და როგორც დღეს სემინარიდან გავიგეთ, რომ კონვენცია, რომელიც არსებობს თამბაქოს მოხმარების შესახებ, ამ მიმართულებით საქართველო არის ჩამორჩენილ ქვეყანათა რიგში, რაც ძალიან ცუდია, იმიტომ რომ თამბაქო მოქმედებს ჩვენს ჯანმრთელობაზე, ჩვენს უსაფრთხოებაზე და შესაბამისად მედია ვართ ვალდებული, რომ მეტი ინფორმაცია ვიცოდეთ, რათა ზუსტად და ამომწურავად მივაწოდოთ საზოგადოებას ის ინფორმაცია, რომელიც მათ ჯანმრთელობას აუცილებლად დაიცავს. ჩვენ ვთვლით, რომ ძალიან მნიშვნელოვანია. იქედან გამომდინარე, რომ ჟურნალისტებში აი კონკრეტული ინფორმაცია კონკრეტულ საკითხებზე, იგივე ეკონომიკური საკითხები იქნება, სოციალური საკითხები იქნება, იგივე თქვათ საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში რატომ დაიკრძალოს მოწევა, რატო არის ეს მნიშვნელოვანი მოსახლეობის ჯანმრთელობისთვის, ასევე რეკლამა პოპულარიზაცია და ასე შემდგომ. კონკრეტული მონაცემები, მონაცემთა ბაზა მე მგონი მწირი აქვს ჟურნალისტებს, ამიტომ ვცდილობთ, რომ განსაკუთრებით რეგიონებში მივაწოდოთ ეს ინფორმაცია და მათ თავის მხრივ ადგილობრივ მოსახლეობას მიაწოდონ და პოლიტიკოსებს და გადაწყვეტილების მიმღებ პირებს, რომ რა შეიძლება მალე და რადიკალურად შეიცვალოს დამოკიდებულება ამ ნარკომანიის ამსახისადმი.